შინაგან საქმეთა სამინისტრო ბოლო 6 თვის დანაშაულის სტატისტიკას აქვეყნებს. 2014 წლის იანვარ-ივნისში შინაგან საქმეთა სამინისტროში რეგისტრირებულია 12.891 დანაშაული, აქედან 7.667 გაიხსნა. დანაშაულის გახსნის კოეფიციენტი 59.52% შეადგენს. წინა წლის ანალოგიურ საანგარიშო პერიოდთან შედარებით დანაშაულის პროცენტული კლება 16.91%. 2014 წლის ივნისის თვეში რეგისტრირებულია 2002 დანაშაული, აქედან 977 დანაშაული გაიხსნა. დანაშაულის გახსნის კოეფიციენტია 48.8%. ხოლო წინა წლის ანალოგიურ საანგარიშო პერიოდთან შედარებით დანაშაულის პროცენტული კლება 25.1%.